გამარჯობა, მე სოფო ვარ და დღეს გავაკეთებთ უგემრიელეს სამარხო კერძს ბადრიჯანს ნიგვზით და პომიდრით ჭადთან ერთად. ხარისხიანზე, ნატურალურზე და ჯანსაღზე ალბათ თქვენს ჩემსავით ჰერბია გახსენდებათ. ხო და ძალიან კარგი ამბავი აქვს ჰერბიას თქვენთვის. შეგიძლიათ პირდაპირ შეხვიდეთ ჰერბია დელივერი ჯიზე და ძალიან მოკლე დროში მიიღოთ სახლში მათი ნებისმიერი პროდუქცია. ასევე დაემატათ სხვადასხვა ნატურალური პროდუქტები და კიდევ ბევრ სიახლეს გვპირდებიან. ძალიან მალე მომიტანა ჩემი შეკვეთა კურიერმა და დავიწყოთ კერძის მომზადება. პირველ რიგში გარეცხილ ბადრიჯანს ვაჭრით თავს და ბოლოს, ვაცლით კანს სურვილის მიხედვით და ვჭრით ისე როგორც ვიდეოშია ნაჩვენები. ვაყრით მარილს, კარგად ვურევთ და ვაჩერებთ დაახლოებით 15 წუთი. ამასობაში მოვამზადოთ სხვა ინგრედიენტები, ერთ თავ ხალხს ვასუფთავებთ და ვჭრით წვრილად. 4 კბილ ნიორს ხეხავთ ან ჭყლეთ ნივრის საჭყლეთში და ვატარებთ ნიგოს წვრილად. დროის გასვლის შემდეგ ვწურავთ ბადრიჯანს, უნდა გამოვიდეს წვენი, ეცადეთ რომ ძალიან არ დაუკარგოთ ფორმა. 4-5 ცალ პომიდორს ვუსერავთ თავს და ვასხავთ მდუღარე წყალს. იმისთვის რომ კანი მარტივად გავაცალოთ. ვაჩერებთ 1-2 წუთით, შემდეგ კი გადაგვაქვს თასში და ვაცლით კანს. შემდეგ კი ვხეხავთ მსხვილ სახეხზე. დავიწყოთ ბადრიჯნის შეწვა, გახურებულ ტაფაზე ვასხამთ ზეთს, ვალაგებთ თითო-თითო ნაჭერს და ვბრაწავთ საშუალო ცეცხლზე ორივე მხრიდან. როდესაც ბადრიჯანი შეიწვება, გადაგვაქვს სამზარეულოს ხელსახოთზე, იმისთვის რომ შეიწოვოს ზედმეტი ზეთი. დავიწყოთ პომიდრის მასის მომზადება, გახურებულ ტაფაზე ვასხამთ ზეთს და ვთუშავთ ხავს გაუქროს ფრებამდე. ვამატებთ ნიორს და გახეხილი პომიდრის მასას. ვადუღებთ მანამ სანამ პომიდორი არ ამოიშრობს ზედმეტ წყალს და არ შესქელდება. როდესაც მასა გასქელდება, ვამატებთ მარილს, წითელ წიწაკას და ნიგოს. კარგად ვურევთ და ვაჩერებთ ცეცხლზე 1-2 წუთი. ამასობაში ვჭრით ოხრახუშს და ქინძს წვრილად, ვამატებთ პომიდრის და ნიგვის მასას, კიდევ კარგად ვურევთ და ისე ვაჩერებთ დაბალ ცეცხლზე 1-2 წუთი. დავიწყოთ კერძის აწყობა, ბადრიჯანს ვჩეჩავთ ისე როგორც ვიდეოშია ნაჩვენები, შემდეგ კი ვამატებთ პომიდრის და ნიგვის მასას. კარგად გადაურიეთ და გააჩერეთ 5-10 წუთით, იმისთვის რომ გემოები კარგად გაუჯდეს. ამასობაში მოვამზადოთ იმერული მჭადი, როგორც იმერლებმა მასწავლეს, მჭადის ფქვილს ვურევთ მხოლოდ წყალს და ძალიან კარგად ვზელთ. გახურებულ ტაფაზე ვაკრავთ სასურველი სისქის მჭადს, შემდეგ კი ვახურავთ ტაფას თავსახურს. როდესაც ქვედა მხარე მოებრაწება, ვატრიალებთ და ვუბრაწავთ მეორე მხარეს. უგემრიელესი სამარხო კერძით მზად არის, გემრიელად მიირთვით.